ახალციხის მუნიციპალიტეტთან არსებული უფასო სასადილო მდებარეობას იცვლის. კათარზის ხელმძღვანელის თქმით, შენობაში, რომელშიც ამჟამად სასადილოა განთავსებული, სარეაბილიტაციო სამუშაოები იგეგმება. ამიტომ ციალა შავაძის განმარტებით სოციალურად დაუცველთა სასადილო ციხიძირის 6 ნომერში გადაინაცვლებს. კათარზისის დირექტორი ირწმუნება, რომ ფართი კეთილმოწყობილია და ბენეფიციარებს ნორმალურ პირობებში მოუწევთ სადილობა. ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტთან არსებული უფასო სასადილოს დასაფინანსებლად ყოველწლიურად ადგილობრივი ბიუჯეტიდან 80,000 ლარია გამოყოფილი, სადაც 150 ბენეფიციალი იკვებება. უფასო სასადილოში აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე სამი ადამიანის ადგილი თავისუფალია და ნებისმიერ მსურველს შეუძლია ადგილობრივი მუნიციპალიტეტის გამგეობას მიმართოს, რათა კათარზისში სადილობის უფლება მოიპოვოს. Территория Макшерчеули, Цихизирис 6 номерში მოგვიწევს გადასვლა, კარის გამზადებული და გარემონტებული. Вот когда вот ძალიან მალე როცა ეს შენობა უკვე დაიწყებს, ამ შენობაში დაიწყება რემონტი. მთელი წლის მანძილზე 80,000 არის გამოყოფილი უფასო სასადილოსთვის და ორი ადგილი ამ წუთში თავისუფალია შესაბამისად შეივსება განაცხადება ვისაც აქვს დაწერილი იმ ბენეფიციარის მომდევნო თვეში.